ა? სალვადორ დალი. რას ხატავ დალი? ო, დალი თუ არა შენს ახლა პიკასო არ მყავდე. აჰა. პიკასო ვიძახები, პიკასო და მიგასოფ მერე და ნახავ შენ. ბიჭო, რა შემატყვე ცელქობის მაგას რომ მეუბნები, ა? რა შემატყვე? მოიცა. ბიჭო. რა იყო? აი აქ საღებავები რო დავდეს, სად არის ის საღებავები ახლა არ გამაგიჟო შენ. აგერ არის ბიჭო, აგერ რა, აგერ. დედა. დედა, არ გამოვშტერდი კაცი, რა. გამოვშტერდი. აქ მეგონა დავდე თურმე აგერ არ ყოფილა. ბიჭო, მომისმინე აგერ. რატო გელანდება სულ რომ ვიღაცა რაღაცას კპარავს, ა? რაო? რატო გელანდება სულ რომ ვიღაცა კპარავს რაღაცას? რა მელანდება ბიჭო, რა? მე მელანდება? ო, შენ. ლეონარდო და ვინჩმა მადონა რომ მომპარა. ესეც მელანდება. მას შემდეგ დამჩემდა ბიჭო ეს ყველაფერი ამერიატრი. ლეონარდო და ვინჩმა მადონა მოგპარა, ხო? შენ კიდე მოგპარავდნენ რაღაცას. მოგპარავდნენ საახლობლოში. რა მოგპარეს ახლა თქვი? გითხრა? მიდი, ხო, ქართველი რო არ ყოფილიყო ვიტყოდი, მაგრამ რა ვქნა ბიჭო ამ ნიკალას, რა უყო ნიკალას? რა, ნიკალა? ჩემი მეზოვე მაგან მომპარა, კაცო, ჩემი მეზოვე. აიო? მეზოვე, შენ დახატე და ნიკალამ მიითვისა? რა? ეგეც მეჩვენება? არა, არ გეჩვენება, არა. კიდე რა მოგპარეს, გაფიცებ ყველაფერს თქვი. ა? კაცო, გოგო შევაბი ერთი. ვინ გოგო, კაცო? გოგო. ვინ? ხევსური გოგო. ანჯელინა ერქვა. ჯოლი იყო გოგო. მერე? აბა. მომტაცა კაცო. ვინ მოგტაცა ბიჭო? ჩეჩენი ბოევი კი იყო, ჩეჩენი. ო, გაუშვებელი რა. რა ერქვა კი მაგრამ? ბრედ პიტი. შენ რა გითხრა? კაი, ახლა. უი, გოგოზე გამახსენდა ხო მართლა. მომისმინე აგერ დღეს უნდა მოვიდეს ჩემთან ნატურშიცა. ხო. ხო, და შენებურად არ დაუწყო ახლა იმას შებმა და ჩალიჩი, რო იცი ხოლმე ისე. ვიცოდე ახლობლის და არაფერი შეგეშალოს. დედა ვინახავთ ბიჭო ეს ახალგაზრდა თაობა, რასაც თქვენ არ მოიფიქრებთ, მაგრამ რა გინდა, რას გვერდში ახალგაზრდა თაობას, მაგალითად, რა გინდა? ბიჭო, და თუ არ შევაბი, და. აბა ძმას ხო არ შევაბა, მაგალითად. კაი, არავის და არ არის. ოღონდ არ დაუწყო ახლა ჩალიჩი, მევე ჩალიჩები და არ ამახიო შენებურად შენ რო იცი ისე. არა, როგორ გეკადრება ისე, მერე რომ მოგბეზდება მაგის დახატვა, მე ხო დამახატიებ მერე. კაი, დაგახატიებ, ოღონდ ის არ უთხრა ახლა ეს ამბავი მე რო ვიჩალიჩები. ბიჭო, არავის არ უთხრაო რომ მეუბნები ასე მახინჯია. რა მახინჯი ბიჭო, ნაღდი საახალწლო ნაშა ბიჭო. აბა. რა არის? საახალწლო ნაშა? ხო. და რანაირია საახალწლო ნაშა მაინც? ბიჭო, შენ საახალწლო ბომბაჭკა ხო გაიგია, ბავშვები რო აფეთქებენ ხოლმე. კი, გამიგია. ხო და არის საახალწლო სექს ბომბაჭკა. აბა. ბესარიონ, აწახიდე ერთი აწახიდე. ბესარიონ, ახალ წლებზე შენ ააფეთქე. მერე? და ძველი ახალი წლისთვის ხო ამაფეთქებინებ? აგაფეთქებიე ძველო. უშგინაცვალი. ხო, ისა რა ქვია? წავალ ახლა მე სიგარეტებს ამოვიტან და რაღაცებს ამოვაყოლებ კიდე და თუ მოვა ის ჩემ საქარყოფნაში, გარეთ არ გააგდო, იცოდე, შენ მოიყვანე, გაიხადოს, დაჯდეს, მოისვენოს, ჩაი მიაწოდე. აბა შენ იცი ახლა, შენ იმეძევა. ბესარიონ, თავზე მეტად მივხედავ შენ გენაცვალე, თავზე მეტად. შენს იმეძევა აბა. ნეტა რას ხატავს ეს დეგენერატი, ჰა, გამაგებინე ერთია. რას ხატავს? აუ, კი გამოსვლია რაღაც. მეჩვენე ეს. სად იშოვა ამ გლახამ ახლა ეს ფუნჯი, ჰა? ამას მეწე ვიღებს საშ. ამას კიდევ ნებაგერ, ვერ მიხვდება ვერაფერს. გამარჯობათ. გამარჯობათ? მობრძანდით? უკაცრავად, ბესო თქვენ ბრძანდებით? ბესო? უი, მე გახლავარ. სურათებში არა ფოტოგენური იყავით, ესე ძალიან ლამაზი ბრძანდებით. მართლა? დიახ. გთხოვთ, მობრძანდით. აა? სალვადორ დალი. რას ხატავ დალი? დალი თუ არა შენს ახლა პიკასო არ მყავდე. აჰა. პიკასო ვიძახებ, პიკასო და მიგასოფ მერე და ნახავ შენ. ბიჭო, რა შემატყვე ცელქობის მაგას რომ მეუბნები, ა? რა შემატყვე? მოიცა. ბიჭო. რა იყო? აი აქ საღებავები რო დავდეს, სად არის ის საღებავები ახლა არ გამაგიჟო შენ. აგერ არის ბიჭო, აგერ რა, აგერ. დედა, არ გამოვშტერდი კაცი, ა? გამოვშტერდი. აქ მეგონა დავდე თურმე აგერ არ ყოფილა. ბიჭო, მომისმინე აგერ. რატო გელანდება სულ რომ ვიღაცა რაღაცას კპარავს, ა? რაო? რატო გელანდება სულ რომ ვიღაცა კპარავს რაღაცას? რა მელანდება ბიჭო, რა? მე მელანდება? ო, შენ. ლეონარდო და ვინჩმა მადონა რომ მომპარა. ესეც მელანდება. მას შემდეგ დამჩემდა ბიჭო ეს ყველაფერი ამერიატვი. ლეონარდო და ვინჩმა მადონა მოგპარა, ხო? შენ კიდე მოგპარავდნენ რაღაცას. მოგპარავდნენ საახლობლოში. რა მოგპარეს ახლა თქვი? გითხრა? მიდი, ხო, ქართველი რო არ ყოფილიყო ვიტყოდი, მაგრამ რა ვქნა ბიჭო ამ ნიკალას, რა უყო ნიკალას? რა, ნიკალა? ჩემი მეზოვე მაგან მომპარა, კაცო, ჩემი მეზოვე. აიო? მეზოვე, შენ დახატე და ნიკალამ მიითვისა? რა? ეგეც.